Sergi Jorbenadze qvas pirdapir eterşi, chartvaze. Mogesalmebi Sergi. Mogesalmebit. Gamarjoba. Me Sergis vitsnob, megobaria chemi zalyan akhlos da amiton tkvenovit ar vimartavt. Sergi, shen davanose mero shen dazere statia, es mohta ramodenme tvis tsin, romelis daibeshta germanul sametsnino zhurnalshi samtsukharot didi bodishi, magra ver vimakhsorebda, romts mezero sak ver gamotkva vim ჟურნალის სახელს იქნება მეხმარო რა ჟურნალში. კი ბატონო, პირველ რიგში გამარჯობა კიდევ ერთხელ მივესალმები მსმენელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ჯანმრთელობას გისურვებთ ამ რთულ პერიოდში ყველას. ჟურნალის სახელწოდება გერმანულად ესე ჟღერს ვირჩაფტ უნდ რეხტინ ოსტოიროპა, ქართულად თარგმნოთ ხო, კი ბატონო. გასაგებია. ეგ მინდოდა უბრალოდ დარწმუნდეთ. თარგმნოთ, კი ბატონო. დარწმუნდეთ. არ არის საჭირო მეტი დამაჯერებლობისთვის უკვე ეგ ჰიუჯი, ძალიან დიდი სახელიც, მაგრამ ეს არის სერიოზული სამეცნიერო ჟურნალი, ეს არ არის მასმედია და შენ იმ სტატიაში აი რო გავამარტივო შენი სტატიის თემა ყვეები იმ ზომების იურიდიულ ასპექტებზე, რომელიც საქართველოს მთავრობამ მიიღო პირველი ტალღის თავიდან ასაცილებლად. ასეა? კი ბატონო. აქ საინტერესო არის ერთი დეტალი. თქვენებართვით ამაზე გავამახვილებ ყურადღებას. საუბარი და ზოგადად ამ სტატიის მიმართ დაინტერესება, ეს ძალიან საინტერესო მომენტია, მომდინარეობდა ამ შემთხვევაში არა ჩემი როგორც ავტორის მხრიდან, არამედ მათი ან გერმანელების მხრიდან. საინტერესო არის, რომ მე ამ ჟურნალთან თანამშრომლობის გამოცდილება მაქვს, ანუ პირადი კომუნიკაცია მე მქონდა თვითონ რედაქციასთან და მათ იცოდნენ ჩემი არსებობის შესახებ და იმის გათვალისწინებით, რომ გახლავართ ქართველი და საქართველოს საკითხმა და საქართველოს მიერ კორონავირუსთან დაკავშირებულმა საკითხმა და გამკლავება, მაი ამ პირველ ეტაპზე, რაც მიმდინარე წლის გაზაფხულში იყო, ძალიან დაინტერესდა და დიდი ინტერესი გამოიწვია გერმანიაში. სწორედ მათი სურვილი იყო ის, რომ შემეკნა სტატია, რომელიც ერთი მხრივ მიმოიხილავდა იმ არსებულ რეალობას და მეორე მხრივ გაამახვილებდა ყურადღებას იმ საკითხებზე, რაც ჩემთვის, თქვათ, როგორც ადვოკატისთვის პრაქტიკული და ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია. კერძოდ, ეკონომიკა და ბიზნესი, უფრო მეტად ბიზნესი და არსებული გამოწვევები ბიზნესთან მიმართებით. საუბარი ხდებოდა როგორც სახელმწიფოს ჩართულობას, ისე, თქვათ, იგივე ბიზნეს სუბიექტების საქმიანობას. სერგი, ამ სტატიაზე ჩვენ და ამ კვლევაზე ჩვენ ვისაუბრეთ თავის დროზე, მათ შორის ტელეკომპანია იმედის ეთერშიც და ჩვენთანაც და ეს ძალიან საინტერესოა. მე მინდა შემოგთავაზო სხვა ასპექტიც. მოკლედ, დაძაბული პოლიტიკური ვითარება. ყველა ადამიანს აქვს თავისი პოლიტიკური პრეფერენცია, შენც, მეც, აგერ მაყურებლები გვიყურებენ, მსჯელობენ, კამათობენ, მაგრამ ყველას აერთიანებს ვირუსი. უბრალოდ ვირუსის ვირუსთან წინააღმდეგობის ვალდებულება. სახელმწიფო ამას აკეთებს და ჩვენ უყურებთ რიგ ანგაჟირებულ პოლიტიკოსს თუ პოლიტიკოსთა ჯგუფს, რომლებიც პირდაპირ ღია და უფარავად არ ვიცით, ჩვენ უყურებ კიდევაც აცხადებენ, რომ ისინი ვირუს არ შეებრძოლებიან, რომ ისინი ბოიკოტირებას მოახდენენ იმ ზომებისა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ დააწესა. აი, რაიმე ანალოგია რომ მომხდარიყო დავუშვათ გერმანიაში, სადაც მიუხედავად იმისა, რომ იქაც არის პოლიტიკური პროცესები და საკმაოდ მწვავე, სადაც აი უბრალოდ რომელიმე პოლიტიკური ძალა, ან გნებავს ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც უბრალოდ დემოკრატიულ პარტიას რო ეთქვა, რომ ჩვენ არ ვემორჩილებით ხელისუფლების პრეზიდენტის, რესპუბლიკელი პრეზიდენტის მიერ დაწესებულ ზომებს, რომელიც სავალდებულოა. რა მოხდებოდა? აი ამ ასპექტზე რო შეგვიჩერო ყურადღება, როგორც იურისტმა. კი ბატონო, მოდით ცოტა უფრო ფართო დავიწყებ მე ამ საკითხებს, მე უფრო სამართლებრივი შეფასებით შემოვიფარდი ამ შემთხვევაში. საუბარი, მოდი შეგვიძლია დავიწყოთ ესეთი საკითხიდან, რომ ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის კონვენცია, მოგეხსენებათ, რომლის მოქმედება საქართველოში არის აპრობირებული და იგივე სასამართლო სისტემაც იყენებს მას, მათ შორის, რა თქმა უნდა, ხელისუფლება ცალკეული გადაწყვეტილების მიღებისას. საუბარი ეხება ესეთ ძალიან მნიშვნელოვან ჩანაწერს, მე-15 მუხლიარი, რომელიც საუბრობს ერის არსებობისთვის საშიში საგანგებო მდგომარეობის დროს. როდესაც შეიძლება რომ გარკვეული ღონისძიებები გაატაროს სახელმწიფომ, ანუ ის რომ შეზღუდვები შეიძლება არსებობდეს სამართლებრივად არ არის კითხვის ნიშნის ქვეშ. კონვენცია, მე იმიტომ მოვიყვანე მაგალითად, რომ კონვენცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, მოდი ესე ვიტყოდი, დასაყრდენი წერტილი, რომელზეც დაფუძნებითაც შეუძლია ხელისუფლებამ გაატაროს გარკვეული მოქმედებები. ანალოგიური მოქმედებები განხორციელებული არის ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც
სხვაშორის მე გაგებული მაქვს რამდენიმე ქვეყნის მაგალითი, როდესაც კონკრეტული პიროვნებები ეწინააღმდეგებოდნენ შეზღუდვებს. მაგრამ ერთი არის წინააღმდეგობის გაწევა და შემდეგია უკვე დაანჩენითი მოქმედება და ღონისძიებების გატარება, როდესაც რეაგირება შეიძლება კონდეს სამართლებრივი დანიშნულება, სამართლებრივი მიზანი კვლავ და კვლავ იმ წინაპირობის გათვალისწინების, რომ ჯანმრთელობა იყოს უზრუნველყოფილი ნებისმიერი პირის. როდესაც ჩვენ საუბრობთ ზოგადად ჯანდაცვის სისტემაზე და საუბრობთ აიგივე აი ამ ევროკავშირის შეხედულებებზე, არა მარტო ევროკავშირის, თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატების კუთხით, ამოსავალი წერტილი, რაც არის თითოეულ შემთხვევაში შეზღუდვა, იგულისხმება და შეზღუდვის მიზანი გახლავთ ის, რომ ჯანმრთელობა იყოს დაცული ნებისმიერი პიროვნების. ამ მხრივ სწორედ საინტერესო არის, რომ აი ერთ-ერთ მაგალითს მოვიყვან თქვენი ნებართვით, ევროკომისიის მიერ როცა შეიქმნა ჯგუფი, რომელიც მუშაობდა სხვადასხვა რეკომენდაციაზე, ეს მიმდინარე წლის 7 მარტის დაანონსებული არის, ძალიან საინტერესო იყო, რომ ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იყო ზომების და რეკომენდაციების გატარება, იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოხდებოდა ჯანდაცვის იგივე სამოქალაქო სექტორის ან სხვა რესურსებისთვის პრიორიტეტის მინიჭება. ანუ რატომ საუბრობ ამ მაგალითზე, რომ პრიორიტეტის მინიჭება არის წინაპირობა იმისა, საბოლოო ჯამში მიღებული იქნეს ღონისძიებები, რომელსაც უნდა დაემორჩილოს, ვთქვათ, ნებისმიერი პიროვნება, მას თუ მიაჩნია, რომ სამართლებრივად არის გარკვეული კოლიზია, გარკვეული წინააღმდეგობა თუნდაც კონსტიტუციასთან, ან თუნდაც ცალკეულ პრინციპებთან, რომელსაც ჩვენი სახელმწიფო დემოკრატიული წყობილების ფარგლებში ახორციელებს, შესაძლებლობაც გააჩნია, რომ შესაბამისი წესით გაასაჩივოს და როგორც ვიცი, რამდენიმე არის გასაჩივრებული და მიმდინარეობს დავა. ანუ სამართლებრივად შეგვიძლია ის თქვა და რა თქმა უნდა დემოკრატიულ სახელმწიფოებში ანალოგიური იქნებოდა სხვა შემთხვევებშიც, იმიტომ რომ მოქმედება და გარკვეული ზომების განსაზღვრა, რომელიც შეიძლება ეს ზომები გატარებული იქნეს შესაბამისი უწყებებიდან გამომდინარე, ეს დემოკრატიული სახელმწიფოსთვის რა თქმა უნდა არ არის უცხო. თუმცა რა და როგორ, ეს უკვე ცალკე შეფასების საგანია რა თქმა უნდა და უფრო განსხვავებული შინაარსობრივი დეტალები გააჩნია. მე შემიძლია მაგალითებიც მოვიყვანო იმასთან დაკავშირებით, რომ ევროკავშირის ცალკეულ ქვეყნებში კვლავ არის შეზღუდვები დაწესებული და მიუხედავად იმ პირველი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპისა, რომელიც გაიარა მთელმა მსოფლიომ გაზაფხულზე, დღეს ძალიან ბევრი შეზღუდვები შემოდის ისეთ ქვეყნებში, რომლებიც იმედოვნებდნენ, თუმცა ვერ აანონსებდნენ, რა თქმა უნდა, რომ ეს შეზღუდვები არ იქნებოდა. ბატონო სერგი, მე მექნება ერთი კითხვა. და სანამ კითხვას დაგისვავთ, რამდენიმე ფაქტს გავიხსენებ. აი, პირობითად ეპიდემია არის ის, რაც გვემუქრება ყველას, განურჩევლად მისი რწმენისა, სქესისა, შეხედულებებისა და ასე შემდეგ. ჩვენ ხედავდით პოლიტიკურ პროცესებში ისეთ ფაქტებს, როდესაც პირობითად იმართებოდა აქცია, რომლის უფლებაც აქვს პრინციპში ნებისმიერ სუბიექტს და ეს ხდებოდა ეპიდვითარების გაუთვალისწინებლად, ანუ როდესაც ისინი არიცავდნენ გარკვეულ რეკომენდაციებს, რაც იყო დადგენილი. და ასეთი ფაქტი ჰქონდა ბათუმში პირობითად, როდესაც კონკრეტულმა პარტიამ მოაწყო აქცია და ამის შემდეგ ორ კვირაში, ანუ საინკუბაციო პერიოდის შემდეგ ეპიდაფეთქება ვიხილეთ. ასეთი აქციები ტარდება თბილისშიც. იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანები არსებობენ ჩვენ სოციუმში, რომლებიც იცავენ თავიდან ბოლომდე ყველა რეკომენდაციას, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც დაუმორჩილებლობას უცხადებენ და ფაქტობრივად რისკი ხდებიან იმ ადამიანებისთვისაც, რომლებიც იცავენ ამ რეკომენდაციებს. აი, რა სამართლებრივი ბერკეტი არსებობს და რამდენად არის სამართლებრივად ეს სწორი? სამართლებრივად სწორი, თუ ჩვენ ვაპარაკობთ იმაზე, რომ კონკრეტული პიროვნებები მიმართული არიან იმისკენ, რომ სხვას შეყარონ ვირუსი, თუ ამ კუთხით ვამახვილებთ ხო ყურადღებას და ეს არის მიზანმიმართული ქმედება, რა თქმა უნდა, ეს არ არის სამართლებრივად იმ შინაარსის მატარებელი, რაც დასაშვებია და ასეთ შემთხვევაში ჩარევაც შეიძლება იყოს მისაღები და უნდა იყოს კიდეს მისაღები. მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ ისეთი უფლებების მიმართებაზე და ნორმათა, თქვათ, ცალკეულ კონკურენციაზე, რომელიც ეხება ერთი მხრივ, თქვათ, იგივე შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებას, ხოლო მეორე მხრივ ეხება უკვე ჯანმრთელობის უფლებას, რა თქმა უნდა, ამაზე უკვე საუბარი არც არის და ჯანმრთელობის უფლება არის უპირატესი. თუმცა რა და როგორ, ეს უკვე ცალკეული გამოვლინებები და ცალკეული მაგალითების შეფასების საგანია, როდესაც საუბარი არის, თქვათ, მოქმედების ცალკეულ დეტალებზე, რა სახით ხდება, თქვათ, დარღვევა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, დარღვევიდან გამომდინარე პასუხისგებლობა არის გათვალისწინებული შესაბამისი კანონმდებლობით და შესაბამისი ნორმებით, რომელიც არაერთი შემთხვევა არის, ხო, მაგალითად ეხლა დღესაც 10 საათის მერე გარეთ გასვლა არ არის ნებართვული და გადაადგილება, რაც შესაბამის პასუხისგებლობას იწვევს. ანუ აი ეს დეტალები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამდენად ირღვევა თითოეულ შემთხვევაში, იმიტომ რომ
ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ გარკვეული უფლებებთან მიმართებით მათ შორის არსებულ კონკურენციაზე, მათ შორის არსებულ ცალკეულ შემთხვევაში შეიძლება საერთოდ კოლიზიასაც კი ქონდეს ადგილი სამართლებრივი ტერმინი რო გამოვიყენო, უპირატესი მნიშვნელობა. მოსამართლემ უნდა შეაფასოს, მე მგონი, სასტორზე უნდა დადოს გამოხატვის თავისუფლება, შეკრების და მანიფესტაციის უფლება და ჯანმრთელობის უფლება და უკვე მოსამართლემ უნდა შექმნას პრეცედენტები, მათ შორის ალბათ არის ეს პრეცედენტები უკვე. დარწმუნებული ვარ, სადღაც გაასაჩივრებდნენ, სადღაც საკონსტიტუციო სასამართლოში, ჩვეულებრივ სასამართლოში, ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში ამას გააკეთებდნენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სერგი რომ ჩაგვერთე და საინტერესო რაღაცები გველაპარაკე.